რა შვები ტექმაღაზიების რისხვა? მერე და რომელი საუკუნეა გადააგდე ბონძღობა და აი ეს გამომორდა. ეს რა არის? როგორ მე შენით გაერკვევე? გამყუთვის მოყვარულებისთვის მეგასტრაფი გამყუთვა კომპლექტაციაზე დეტალურად ოდნავ მოგვიანებით ვისაუბრეთ, მანამდე კი დავიწყოთ საუბარი უშუალოდ ჩვენი ტრიმერით. OneBlade Pro არის ძალიან პატარა, კომპაქტური და კუსკუსელა, წინა მხარე არის პლასმასის, მიუხედავად იმისა, რომ მეტალივით გამოიყურება, უკანა მხარეც პლასმასია და ასევე ქვედაც და ამის დამსახურება ალბათ ესეთი საინტერესო თვისება. ჭრაჭუნებს სასტიკად, ხო და? თან საინტერესო მომენტი არის ის, რომ ამ ტრიმერს მოგებული აქვს 2021 წლის Design Red Dots Awards-ის პრიზი, ანუ ყველაზე მაგარი დიზაინი ქონდა ამას და მიჩნდება Red Dots Awards-ის ჟიურისთან ესეთი კითხვა, რომ ვინ ხარ თქვენ ჩემო კარგო ადამიანებო, რა კრიტერიუმით შეაფასეთ ან ვინ იყო ამის კონკურენტი, იმიტომ რომ აწყობის ხარისხი, სუბუქად რო ვთქვათ, არ არის მოწოდების სიმაღლეზე. წინა მხარეს გვაქვს ჩამთველი ღილაკი, პატარა ეკრანი, სადაც გამოდის ელემენტის პროცენტულობა, ქვემოთ კი სატენის შესაერთებელი. და გადავიდეთ უფრო საინტერესოზე. ერთი ჭკვიანი, აზრზე მოსული კაცი ამბობდა: "თავარია, ტრიმერი იყოს უსამდგო და საღი არ დაგიზაღიჯოს, თორე ჭრაში დრუჟბას, რომელი საპარსი შეედრება." უსაფრთხოების ამბავში OneBlade 100%-ით ვენდობი, იმიტომ რომ უკვე გავტესტე და შემიძლია თამამად ვიპორჭყნო სახე მისი მჭრელი პირის დახმარებით. თუმცა იგივეს ვერანაირად ვერ გავრისკავდი ტრადიციული მამაპაპურის საპარსით, ამიტომ მოვიფიქრე სხვა ტესტი. ამ ტესტში გვექნება პატარა ბუშტი და ვცდით, რომ ბუშტი გავპარსოთ. ანუ არანაირი პრობლემა არ არის, ხა ვიღებთ მამაპაპურს საპარს. მოკლედ OneBlade არის 100%-ით უსაფრთხო, შანსი არ 100%-ით უსაფრთხო, ბურბუშელაცა. ბიჭო, შენის მოყევი როგორ პარსავს? მარჯვენა მხარეს შენ ხედავ OneBlade-ით გაპარსულ ღაწვს, მარცხენა მხარეს კი სტანდარტული საპარსით გაპარსულს. ვიზუალურად სხვაობა დიდად არ ჩანს, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ OneBlade-იც ისევე სუფთად პარსავს, როგორც ჩვეულებრივი საპარსი. ალბათ თუ ოდესმე ბაიტს გაგიპარსავს რამე, სუფთად გეცოდინება ის შეგრძნება, როცა თიც აუსვამ და გრძნობ, რომ კანი სუფთაა და მართლა ფითქინაა. OneBlade-ის შემთხვევაში არ არის ეს შეგრძნება, იმიტომ რომ ძალიან პატარა და მინიმალური, მაგრამ მაინც არის ეს მოდება თმის ძირებთან. აი მაქსიმალურად ზუსტად რო აგიღწერო, როგორი რჩება კანი OneBlade-ის შემდეგ, წარმოიდგინე გაიპარზე დილით 9-10 საათზე, ანუ საღამოს როგორც გექნება ეს ღაწვი იქნება თუ პირი, ზუსტად ისეთივე შეგრძნება არის OneBlade-ით გაპარსვის შემდეგ, მაგრამ OneBlade-ს აქვს ერთი ძალიან დიდი პლუსიც ის, რომ პარსვის შემდეგი ლოსიონის წასმის შემთხვევაში არ გექნება ესეთი სიტუაცია. იდეაში მგონი ეს ტრიმერი არ არის იმისთვის გათვლილი, რომ თავი გაიპარსო, მაგრამ თუ თავს არ გავიპარსავ, რა ჯანდაბად მინდა, ხო? ამიტომ გავიპარსე თავიც და მინდა გითხრა, რომ ძალიან კმაყოფილი დავჭი ამ შედეგით, თავის scale და უხეშთმასაც ძალიან ჩვეულებრივად ერევა და უსუფთავესად პარსავს და მომეწონა, იცი რატო და რატო იყო ჩემთვის ეს აღმოჩენა, რომ როცა თავზე თმა საკმაოდ მეზრდება და დაახლოებით 1 კვირის გავუპარსავი, ჩვეულებრივი სამართებელი ამ სისქის და სიგრძის თმას ვერ ერევა და იმისთვის რომ გამეპარსა, ჭირდებოდა ჯერ ტრიმერით დამოკლება მაქსიმალურად, მაგრამ ჩვეულებრივი ტრიმერით დამოკლებული თმა არ იყო ჩემთვის მისაღების სიგრძის და შემდეგ უკვე სამართებლით გაპარსვა მჭირდებოდა და OneBlade-ის შემთხვევაში ეს პრობლემა მომეხსნა, მხოლოდ OneBlade-ი ჩემთვის საკმარისია იმისთვის, რომ პირდაპირ თავი გავიპარსო და არ დამჭირდეს ჯერ ტრიმერი, მერე სამართებელი, კაფი და ასე შემდეგ. ასე რომ ამ ამბავში მართლა ძალიან მაგარია და პირადად ჩემთვის აღმოჩენა იყო, თუ არ გაქვს პრეტენზია იმაზე, რომ ყოველდღე იპარსო და დღეში ორჯერ თავი ამ პირი იმისთვის, რომ თითის ასმის შემთხვევაში აი ვერაფერს ვერ გრძნობდე, ეს არის მართლა იდეალური და უნივერსალური ვარიანტი. გვაქვს ძირითადი თავაკი, რომელიც პარსავს თუნთელ 4 მმ-ზე, პარსავს ზებოდად, პარსავს ქვებოდადაც და თან ესეთაირად მოძრაობს. ანუ კანის რელიეფს დაყვება რა და არ არის რაღაც რთული მოძრაობების გაკეთება საჭირო. ასევე მოყვება პატარა დამცავი რეზინი ტრანსპორტირების დროს, რომ ამაში ჩადო და არ დაგიზიანდეს. ასევე მოყვება მეორე თავაკი, რომელიც არის იდეაში დელიკატური ადგილების გასაპარსად თუ ხვდები, რასაც გულისხმობ, მაგრამ მე პირადად არ ვიცი, ანუ რა საჭირო არის ეს, როცა ძირითადი თავაკია, ძირითადი თავაკით შანსი არ არის,
რასაც მე შევხედე, არანაირად არ გაგჭრის და ესეთი პლასმასის რაღაცა წამოსაცმელი თუ ამას წამოაცმევ, მაშინ გაკრიჭავს ფიქსირებულს 3 მმ-ზე, მაგრამ ესეც გაუგებარია ჩემთვის. რატო? როცა მოყვება ესეთი მაგარი რაღაცა, ანუ ეს რას წარმოადგენს? წამოაცმევ ამას და უკვე შეგიძლია არეგულირო 0.4-დან 10 მმ-მდე და თან რაოდენ გასაკვირიც არ უნდა იყოს, აქაც შეგიძლია დააყენოს 3 მმ-ზე და მაშინ რა ჯანდაბად მჭირდება ეს, ანუ მართლა ვერ ხვდები. გვაქვს ესეთი ჩანთაც, რომ ჩაყარო ყველაფერი, ეს ჩანთა არის ბრენდირებული. რა თქმა უნდა, კომპლექტში გვაქვს ასევე დამტენი, რომელსაც შეუძლია OneBlade Pro დატენოს 1 საათში, როგორც Philips-ი ამბობს. მე რა თქმა უნდა შევამოწმე ეს ამბავი და კი ნამდვილად ტენის 1 საათში და რაც შეეხება მუშაობას, Philips-ი პირდება 2 საათს. არ ვიცი 2 საათს ნამდვილად გაძლებს თუ არა, იმიტომ რომ რეალურად არ მაქვს არაფერი ისეთი, რაც შეიძლება 2 საათი პარსო და უბრალოდ ჩართულად დადებას კი აზრი არ აქვს, იმიტომ რომ როცა უბრალოდ ჩართულია და დატვირთვა არ ადგება ძრავს, რა თქმა უნდა, ბევრად აკლები ენერგია ეხარჯება და ესეთ რეჟიმში დარწმუნებული ვარ 2 საათს კი არა, 4 საათს გაძლებს. ასე რომ კომპლექტაცია საკმაოდ მდიდარია და გადავიდეთ ახლა შემდეგ დეტალზე. ტრიმერისგან ესესუბთად პარსვას როგორც ჩანს, ახლავს ნიუანსები და ეს ნიუანსი მდგომარეობს რაში? უშუალოდ თავაკი, რომელიც პარსავს, დროთა განმავლობაში ცვდება და უნდა შეიცვალოს. Philips-ი ამბობს, რომ თუ კვირაში 2-ჯერ სრულად გაიპარსავ, მაშინ 4 თვე უეჭველი გეყოფაო. ნახე ვიღაც ამერიკელი იუთუბერიც, რომელიც ამბობს, რომ მე 14 თვეა ერთ თავაკს აქტიურად ვიყენებ, მაგრამ არანაირი პრობლემა არ აქვს და სიმართლე გითხრა ამ იუთუბერის დიდად არ მჯერა, მაგრამ თუ მოხდა სასწაული და 8 თვე ან მეტი გამიძლო, ყველა ვარიანტში გაგაგებინებ, ხო და რაც შეეხება ამ თავაკის ფასს. ქართული ფასები დიდად არ მომეწონა, ამიტომ გამოვიწერ და გამოწერით 3 ცალი თავაკი ჯდება 100 ლარი. 100 ლარი იმისთვის რომ 1 წელი იპარსო, პირადად ჩემთვის არის ძალიან მომგებიანი, იმიტომ რომ ჩემი საპარსის თავები რო შევცვალო, წელიწადში 100 ლარზე მეტი ყველა ვარიანტში მიჯდება, თან არ მჭირდება ქაფის ყიდვა და არ მჭირდება პარსვის შემდეგი ლოსიონის ყიდვაც, იმიტომ რომ კანი საერთოდ არ ღიზიანდება. შენ არ ვიცი რითი პარსავ, რანაირად, რამდენი გიჯდება, შენი დაიანგარეშე მოკლედ ესეთი სიტუაციაა. ყველაფერთან ერთად OneBlade Pro არის წყალგაძლე და მოყვება 2 წლიანი გარანტია. შეჯამების სახით რა უნდა ვთქვა, რასაც ფიქრობდი, ყველაფერი უკვე ვთქვი, მგოდი, ყველასთვის არ არის, მაგრამ ვიღაცეებისთვის, როგორი ტიპიც მე ვარ, მაგალითად არის რაღაც მხრივ იდეალური მოწყობილობა და რავი, თუ მოგეწოდა იყიდე, თუ არ მოგეწოდა არ იყიდო, ჩვენ კი ერთმანეთს მომავალ ვიდეოში შევხვდებით.